Laris Gaupasura, bispara, lurat pase, bizrde, batit, mișpala, perze, gamuna, clisiam, șemco, șiart, medicamente, bia, romlis, otmusat, procent, zemet, sakartos, azvar, garet, pridulu, stratom, zurdeva, medicamente, bia, ragaule, naux, mișire, bule, baze, laris, kusta, raris, aciro, miștis, rom, okalake, bis, medicamente, bzetana, harge, bisem, cirde, stahel, miset, tomoba, gaizertos. Elenic, ogbirașuli, bușa, obsam, temezda, mic, tavar, nu, lupabele, ne sagamam, șutepis. Salam și dobisa, Beka, faptul că medicamentele bise sinturile gânsa cu trebuit, tabeli socialuri penistuiți, n-am dulat nici unul uli tema, imis catualiți nebitrom. Cei italieni tot așa ar mai putea găzări și nedle uli dașe să puti masala. Aceste importuri bolii amas mosahle obis finanțul cel misat domnul baze caulină zilita de taragus. Tabeli bise 80% emet, cei idulop ce se bamise at farmaceutului companie bise cursis merg obis ce se bamise at suliam pasebze at ugavi toaliți nebitimas romlari zilita de după surdeba, toli misahodri. Araris romes gamoit zeuda medicamentele de pase bisordas. Și în mod mimat mecvest, mi s-am avut heli suplebis, armat galebis, hridan medicamente bis pase bis, regulire bis ce sahem gans, hade bebi tumca, isit pact iarom gans, hade bebi gans, hade bebi bătrceba darts, ceadaci specialiste bis momza de buldas, cu nepsitualist, inept ce se va misi utre bebi. Rom cu eganași medicamente bse musa hlobis, da ne harge bis șem sirdes. Bevri, roma garga migrzeldes, ce în reportaj și gaut sem tkit, ho spasuh, strat om zvir de bat amlebi, dar raunda gaket. Deci, imisuiți rom medicamente pe mosahleopis pinasuri, helmisat de mamba gaizardos. Medicamente bise sidzuire da farmaceutul producte bze magali da ne harjebi mosahleobis tuis dres ertertim tkivneuli tema. Bolo ert celizatci janda tuis cupși pasebi titkmis totkhmati procentit gaizarda. Bhold tkivil gamakuchebel medicamente bze ki pasebi 28 sami miatedi procentit aris gadzuirebuli. Kartuli farmaceutuli bazari metcilat importsia damokidebuli. Bhold gasul cel sakartulom 327 mteli 1 miatedi milioni dolaris ghirebulebis medicamente bi iqida. Akedan gamomdinare farmaceutului companie bi gasaqidi medicamente bis pas, uchauri valutis kursis shesabamisat tsulian. Sakartveloshi farmaceutului producției daakhlobit 900-amde importioria, tumsa jamuri importis 70%-ze meti GPS-is da farmadepos, PSP-sa da Aversis mier sruldeba. Finanțorii angajați că bebiți tânăxmat samive companii sunt clienți și măsăvali orientați schrametzels, ertemtel xutmiate de miliarde lari. A că din cele zemete ormuzda tertmatim telie cu simiate de milioane lari smogeba, GPS-ul da parma deposacus. Xirat ismis xalmerom cartuli companie bise mogeba zemușa obenda medicamente bze pas namati 10%-ski agemateba. Bazaris mshuili motamashe bismir, analitikis tuis gamuk zaunili informații danke irkvevarom, sami mshuili companiis medicamente bze pas namatis sasholo procente, urieta schrametic rizm dgomare obit 31 mtel khutmiatet procent shiadgens. Da mai întrat om zurdebat amlebi farmaceutului companie bizgaertiane bam tavar mizezat la riscat sulit curs specialiste biki schodamate bit factore psa sa heleben. Eronului valuta este rizm tavari factori. Tavari factori rad sahte, sam medicamentele de pase bizgaduri. Cargat mogă să ne bat rom ambul perioci pandemii, din gamul dinare, sfa factore din gamul dinare, mohta, aizaliam cu trei devaluații, eronului valute și sa bamisat. Rogor cu ica vite damo care debuli se vart damo care debule adgolobrii tarmoe ba vitom da izdar da magram nisnou na tachonci po politic ami martule vitargatare bula guac charbi sa aptia coxeli romanit amdini sa cartul sa ce deva gansa cu tabdit cala kebstore regiune pse ic deficit tsago anu es puli tru amoi go damdini hel pasigada e xado automatura tarmo pnis zedna deb xarjel romanit suna aisa xos pas შემდეგი ნაწილი რაც არის, ეს არის უკვე დაბალანაზღაურებადი ექიმები, რომელსაც ასევე საქართველოს გაცილებით უფრო მეტ საწარმოებს ვიდრე ჭირდება. Ო ექიმები თავის დაბალ შემოსავალს აკომპენსირებენ იმ საკომისიო გადასახადებით, რომელსაც მათ ფარმაცევტული კომპანიები უხდიან, რაში, რომ მათ მეტი წამალი დანიშნონ. Და სწორედ ამიტომ ხდება ეს ამ ფასის ასახვაც საბოლოო მომხმარებლის ჯიბეზე. Medicamente bis pasze, mokmedeps regulire bis tuertit specialiste bigan martalendrom administrațiului bariere bis mohsni sanatslot, documentații se expertizis va debi erticuridan od strem de gaizarda, ramat și aperha rogorți importi, isa imokmedats amlis hirebule bazit. Șeperhebe bi arsebobs, eskeise bi ganihileba, sačivrdeba. Pase kodam stavlina. Nu rad kondar, odise ta gata perhdeba, es mere brundeba, anu kvela peri mere, ai sahebe rad komandam, saidan ai sahebe, im sakondlis. Acest proces nu a fost maximal de gamțurul, dar așa de procesul monatelii a dat mena de sus. El produs, rata blocată, meure, rata ușor,
bazarul nu este tipul să dai problema. E zamnișlovan. Საერთაშორისო ფონდ კურაციოსა და გალტენ თაგარტის კვლევის მიხედვით მოსახლეობის მიერ მედიკამენტებზე დახარჯული თანხა ჯანდაცვის საერთო ხარჯებში 96% შეადგენს. შესაბამისად მოსახლეობის 2/3 მედიკამენტებს საკუთარი ჯიბიდან ყიდულობს და სახელმწიფოს მონაწილეობა ამ ხარჯებში ძალიან მცირეა. მედიკამენტებზე დანახარჯებს ზრდის წლების განმავლობაში დამკვიდრებული პოლიპრაგმაზიის პრობლემაც, როცა ექიმები პირადი დაინტერესების გამო პაციენტებს არასაჭირო და ზედმეტ მედიკამენტებს უნიშნავენ. Ჩვენი კანდიდატი კონკრეტულად არის აგზალული კონსულტანტად მუშაობა ფარმაცევტულ კომპანიებში და არ არის მოთხოვნა მაგალითად იგივე სავალდებულო გაცხადებისა თუ რაიმე დაინტერესება გაქვს ამა თუ იმ ფარმაცევტულ კომპანიაში. ეს მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ამას ქვია ფარმაცევტიკო სანშაინ აქტი, რომელიც სავალდებულებას აკისრებს ექიმებს, რომ მათ აუცილებლად განაცხადონ თუნდაც უფასო ლანჩი თუ აქვთ მიღებული სამფარმაცევტული კომპანიისგან, არა მხოლოდ სამეცნიერო გრანტები ან ხელფასიან სხვა რაიმე მატერიალური დაინტერესება. ნებისმიერი სახის დაინტერესება, ნებისმიერი სახის შეღავა თუ აქვთ მიღებული, ისინი ვალდებული არის განაცხადონ. შეიძლება ჩვენთანაც იგივეს მიღება დაგვჭირდეს. საქართველოში მედიკამენტების ფასები მეზობელ ქვეყნებთან შედარებით რამდენჯერმე ძვირია. ფასთა შორის სხვაობა განსაკუთრებით თვალშისაცემია თურქეთთან, რის გამოც ხშირად ისმის კითხვა, რატომ არ ხსნით თურქეთის ბაზარს. მედიკამენტების ხელმისაწვდომობის გასაზრდელად ერთ-ერთი შეთავაზება, რაც აკაკი ზოიძის ხელმძღვანელობით ჯანდაცვის კომიტეტს ჰქონდა, სწორედ თურქეთის გახსნას ითვალისწინებდა, თუმცა კონკრეტული მექანიზმის გათვალისწინებით. ხშირად გამიგი არგუმენტი, რომ აი თურქეთშია ფია და ჩვენ რომ გავხსნათ, ჩვენთანაც იაფი იქნება. ეს ანუ ეს წამალი იაფი იქნება საზღვარზე და ის ფასები, რაც მე ავხსენის, ყველა არის საზღვრის შემდეგ და ფაქტორები, რაც განაპირობებს. ანუ ეს ვერ გაქრება და თურქულ მედიკამენტს, რომელიც დღესაც შემოდის, ისევე ედება ეს ფასი, როგორც ედება უცხოურს და ნებისმიერ სხვას, როგორც დაედება. ჩვენ ლაბორატორიის კიდვა კი არ გვჭირდება, რომელიც ახლა გაიჟღერა. არამედ გვჭირდება ხელმისაწვდომობა კონდეს იმ ერთიან მონაცემთა ბაზებზე, რომელსაც ხმარობს ევროპის წამლების სააგენტო, რომელსაც ხმარობს ევროპის წამლების ზედამხედველობის სააგენტო, ფარმაკოვიჯილანს ქვეყნების ზედამხედველობის სააგენტოები და რომელშიც რეგისტრირებულია თუ რომელიმე სერიას ამა თუ იმ წამლის თუ რომელიმე პარტიას ჰქონდა რაიმე პრობლემა. ანუ ეს ამ პრობლემასაც მოაგვარებდა ერთი მხრივ ხარისხის, მეორე მხრივ ფასის. ისო მედიკამენტების საზოგადოების ფართო მასებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს ჯანდაცვის სპეციალისტები მთავრობას საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში მედიკამენტების სუბსიდირების კომპონენტის გაძლიერებას ურჩევენ. რეალურად გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა. ანუ იმის მაგერად, რომ საყოველთაო ჯანდაცვა მიგვეცა მოსახლეობისთვის, რადგან საყოველთაო ჯანდაცვამ რატომღაც ჩათვალა, რომ წამალი არ მიეკუთვნება იმ ბენეფიტს, რომელიც უნდა დაუფინანსოს სახელმწიფომ, ან მიეკუთვნება მცირე დოზით, რა მცირე დოზითაც აფინანსებდა და ძირითადი აქცენტი ჰოსპიტალურ მომსახურებაზე გაკეთდა, მოსახლეობის ჯიბეში დაზოგილი ფული, რაც დაუზოგეთ, იმაზე მეტი ამოუღებთ დღეს და დავახარჯეთ წამალში, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი მისული ექიმთან საჭიროებს მე მედიკამენტის მკურნალობას, რომელიც თავად უნდა შეიძინოს აფთიაქში. საერთაშორისო ფონდ კურაციოს ბოლო კვლევას თუ მოვიშველიებთ, თუ მოსახლეობა მედიკამენტებზე ყოველთვიური ბიუჯეტის 8-9% ხარჯავდა, ახლა ეს მაჩვენებელი 13%-ამდეა გაზრდილი. შესაბამისად ჯანდაცვის დანახარჯებიდან 2/3 სწორედ მედიკამენტებზე გაღებული თანხებია.